Patimro Bashircheva, Bral de Bulirom, its process, Mosamakis Gadatskotilabi Davrunes, Missiche Urats of his Gamu is of Gazavis. That's with some Harris Positio, Australia, and Iri Giro, Tumsa Procuratura Zalashi to Shetavazevas, Melia Surilisham Kovashi, Sasa Martos, Aquatizon is the Bishets with Taubazemimatos. Category Gorashulia Bilda Petersh. Როგორც ვიცით, თემოდელ სხდომაზე, როცა მოსამართლე განიხილავდა ნიკ ამელიასთვის აკვეთი ღონისძიების გადასინჯვის საკითხს, პროკურატურამ საკუთარი პოზიცია გააჟღერა და თქვა, რომ სურდა ბრალდებულისთვის ბრალდებულს გახანგრძლივებოდა საპატიმრო ვადა. Ეს პოზიცია პროკურატურამ ასე განმარტა, რომ საქმეში არ არსებობს არც ერთი ახალი გარემოება, რის საფუძველზეც ნიკ ამელიას აკვეთი ღონისძიების სახით შეფარდებული პატიმრობა უნდა შეცვლოდა. Უფრო ზუსტად კი 25 თებერვლის შემდეგ, მას შემდეგ რაც პროკურატურამ პირველად გააჟღერა საკუთარი შეთავაზება დაცვის მხარის მიმართ გირაოს გადახდის შემთხვევაში, ადვოკატებს სახელმწიფო ბრალდებასთან ამ საკითხთან დაკავშირებით არანაირი კომუნიკაცია არ ჰქონია. Თუმცა იმ შემთხვევაში, თუ მელია მზაობას გამოთქვამს უზრუნველყოს გირაოს პირობების შესრულება, პროკურატურის შეთავაზება კვლავ ძალაში რჩება. Მოსამართლე ნინე ჩახნაშვილმა 20-21 ივნისის საქმეზე ჯგუფური ძალადობის ორგანიზებაში ბრალდებული ნიკ ამელია პატიმრობაში დატოვა. Ამ გადაწყვეტილებით უკმაყოფილო მელიას მხრიდან მოსამართლის მიმართ გაკეთებული კომენტარის გამო ის სხდომათა დარბაზიდან გააძევეს, რის გამოც მომდევნო სხდომას ვეღარ დაესწრება. Ბრალდებული ნიკ ამელიას მიმართ აკვეთი სხდომის სახით გამოყენებული პატიმრობა ძალაში უნდა დარჩეს ცალკე. მოსამართლის გადაწყვეტილებას პოლიტიკურს უწოდებენ მელიას უფლებად ამცველები. ადვოკატების თქმით, ნინო ჩახნაშვილმა გაახმოვანა წინასწარ მიღებული გადაწყვეტილება, რომელსაც კანონთა და სამართლის მოთხოვნასთან შეხება არ აქვს. მოსამართლეს ჰქონდა მიღებული დირექტივა და საერთოდ ყოველგვარი სამართლებრივი დასაბუთებულობის გარეშე მიიღო ის გააჟღერა ეს გადაწყვეტილება, რა დირექტივას ჰქონდა მიღებული. ნიკა რჩება პოლიტიკურ პატიმრობაში, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს, ბრძოლა გრძელდება. Რატომ არ დააყენა ბრალდების მხარემ დღევანდელ სხდომაზე გირაოს შუამდგომლობა? ამ კითხვაზე საპასუხოდ საქმის პროკურორი განმარტავს, რომ სახელმწიფო ბრალდების შეთავაზების შემდეგ დაცვის მხარეს არანაირი ინიციატივა არ გამოუხატავს, რაც იმას ნიშნავს, რომ საქმეში ახალი გარემოება არ გამოკვეთილა. შესაბამისად, პროკურორის განცხადებით, ნიკ ამელიას პატიმრობაში დატოვება სამართლებრივად სრულად გამართლებულია. თუმცა ბრალდების მხარე ისევ აცხადებს, რომ გირაოს გადახდაზე დათანხმების შემთხვევაში მათი შეთავაზება კვლავ ძალაშია. რაც შეეხება ბრალდების მხარის შეთავაზებას, რომელიც ჯერ კიდევ 25 თებერვალს გაიჟღერდა, ნიკ ამელიას მზაობის შემთხვევაში უზრუნველყოს გირაოს პირობების შესრულება, ძალაში რჩება პროკურატურის შეთავაზება, მიმართოს სასამართლოს აღკვეთის ღონისძიება პატიმრობის შეცვლის თაობაზე. ის ოპოზიციონერები, რომლებიც მელიას მხარდასაჭერად საქალაქო სასამართლოს ეზოში შეიკრიბნენ, ამბობენ, რომ მოსამართლემ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის პატიმრობაში დატოვებით პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო. მართულ გუნჩი კი აღნიშნავენ, რომ ნიკ ამელიას საპატიმროში სწორედ ნაციონალურ მოძრაობას სჭირდება, იმ მიზნით, რომ ამ თემაზე სპეკულაცია მუდმივად გაგრძელდეს. ამშობლობა ქონდა რას ირა თქო და პროკურორი ან ბოლოს რას როგორ შეაფასებდა და ამ ყველაფერს მოსამართლე. ხო ეს ვერდიქტი დაწერილი იყო და უბრალოდ ეს ფორმალური მხარე ჩაიარა მოსამართლემ და გასაგებია ხელისუფლებისგან გზავნილიც მივიღეთ, ხო, შესაბამისი რა მივიღეთ და ხელისუფლებამ გითხრა, რომ მე არ ვაპირებ არც ერთი ნაბიჯის გადადგმას იქითკენ, რომ მოხდეს ვითარების განმუხტვა. ხალხი გამოვიდა კანონობა და ნორმატიული სტანდარტი. ამიტომ ის თქვა, რომ ამ სამართლობას, ამ ნორმატიული სტანდარტს არ შეეძლება. თუ კი ვაჭრობაზეა საუბარი, ამ შემთხვევაში ნიკ ამელია და ოპოზიცია ვაჭრობს ამ საკითხით, გასაღები არის მის ხელში იმისა, რომ ის საკნიდან გამოვიდეს, მაგრამ რეალურად ამას იყენებს იმისთვის, რომ გარკვეულწილად საზოგადოებაში შეინარჩუნოს გარკვეული დაძაბულობა. არავითარი პოლიტიკური დივიდენდი ქართული ოცნებისთვის პირიქით ნიკ ამელიას პატიმრობას არ მოაქვს. ვის ჭირდება ნიკ ამელიას საპატიმროში ყოფნა? საპატიმროში ყოფნა ჭირდება ნაციონალურ მოძრაობას, რათა მუდმივად სპეკულაცია ამ თემაზე დაიწყოს. ნიკ ამელიას მორიგის სასამართლო პროცესი 29 აპრილს დაინიშნა, რომელზეც მტკიცებულებების განხილვა დაიწყება.